არის დამნაშავე საწოლის გაძვირების ობიექტურ ფაქტორებს შორის მთავრობა სუბიექტურ შტრიხებსაც ეძებს. პრემიერის დავალება შესრულებულია და კონკურენციის სააგენტოს შუალედური დასკვნა საჯაროა. ბევრ კომპანიას გაზრდილი ჰქონდა ფასნამატები მაშინ, როდესაც შეეძლოთ 20-25 თეთრით იაფად მიეწოდებინათ მომხმარებლისათვის პროდუქტი, რაც არ გააკეთეს ასეთია მთავარი მიგნება. ანგარიში ჩანს, რომ რუსეთიდან იმპორტირებული რეგულარის მარკის საწვავი აპრილში მარტთან შედარებით 7 თეთრით გაიაფთა, ამ პერიოდში კი ფასნამატი 59-დან 65 თეთრამდე იყო გაზრდილი. მარტის მსგავსი ფასნამატით რომ გაყიდულიყო, გამოდის რომ საწვავის ფასი 13 თეთრით შემცირდებოდა. ფასნამატი რომ არ გაზრდილიყო, 11 თეთრით იაფი უნდა ყოფილიყო. ბულგარეთიდან შემოტანილი რეგულარის ფასიც რუმინეთის მაგალითზე კი ყველაფერი პირიქით მოხდა. კომპანიებმა ფასნამატი დაწიეს, რადგანაც იგივე ფასით რომ გაყიდულიყო იგივე მარკის საწვავი, მაშინ ფასი აპრილში ტაბლოზე დაფიქსირებულ ფასთან შედარებით 11 თეთრით მეტი იქნებოდა. თავის ვინარის დამნაშავე და რა აღმოაჩინა კონკურენციის სააგენტომ საწვავის ბაზრის მიმდინარე მონიტორინგის დროს, კონკურენციის სააგენტოს თავმჯდომარე ირაკლი ლექვინაძე გვიერთდება. ბატონო ირაკლი, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. მიუხედავად იმისა, რომ ეს თემა არაერთ ეთერში მას შორის ჩვენთანაც განვეხილეთ, მინდა რომ მაინც უფრო სხვა კუთხით შევხედოთ, უფრო ფართო პრიზმაში და განვეხილოთ ის წახნაგები, ასე ვთქვათ, რომელიც ბიზნესის მხრიდან შესაძლებელია კითხვის მთავარი არგუმენტები, ბიზნეს არგუმენტები ყოფილიყო. მინდა ვიკითხო პირველ რიგში, ფასნამატებზე არის აქ მთავარი აქცენტი გაკეთებული. როგორ ფიქრობთ, შეუძლია თუ არა კომპანიებს ერთი და იგივე ფასნამატით გაყიდონ, მაგალითად საწვავი მარტში, აპრილში, იანვარში, მით უფრო რომ იგივე თქვენს კვლევაში ჩვენ ხედავთ, რომ ფასნამატები განსხვავებული არის ნებისმიერ თვეს. ნინო, მოგესალმებით, თქვენს მაყურებელს მივესალმები, თქვენ გუნდს ახალ გარემოსულოცავ და თქვენს ახალ გადაცემას ძალიან სასიამოვნოა თქვენთან სტუმრობა. გიპასუხებთ, ფასნამატები ერთ-ერთი ნაწილია ჩვენი მონიტორინგის შუალედური ანგარიშის. ჩვენ თავდაპირველად წარვადგინეთ და როგორც ვაკეთებთ ხოლმე გასულ პერიოდში კვარტალური ანგარიში საავტომობილო საწვავის ბაზრის მონიტორინგის, რადგანაც ჩვენთან ეს მიმდინარე პროცესია. თუმცა მარტში ოდნავ განსხვავებულმა პროცესებმა, როდესაც ჩვენ ეკონომიკურ საბჭოსთან, საქართველოს პრემიერ-მინისტრთან ამ ფორმატში ჰქონდა განხილვა სამიტის შედეგების, მოითხოვა, რომ კიდევ დამატებით ერთი თვე ყოფილიყო ჩვენი დაკვირვების ობიექტი, ამიტომაც ეს შუალედური ანგარიში მოიცავს იანვარ-აპრილის პერიოდს და უფრო კრიტიკული დაკვირვება ჩვენი გულისხმობს მარტი-აპრილის მიმართულებას. თქვენ სწორად აღნიშნეთ აბსოლუტურად, ფასნამატების ნაწილი ჩვენ გაანალიზებული გვაქვს ზოგადად ფასწარმოქმნის ძირითადი მიმართულებები ამ 4 თვის მანძილზე და მათ შორის ფასნამატები რუსეთიდან, ბულგარეთიდან და რუმინეთიდან იმპორტირებულ საწვავზე, რადგანაც ეს ქვეყნები არიან მთავარი იმპორტიორები საქართველოში საწვავის. აბსოლუტურად მართალია ისიც, რომ დეკემბრის მონაცემთან შედარებით, როდესაც დაახლოებით 7-12%-იან ფასნამატებზე იყო საუბარი, ქვეყნების მიხედვით ჩვენ მივიღეთ განსხვავებული სურათი. მაშინ, ანუ მთავარი რა არის ჩვენს შუალედურ ანგარიში, ისიც მათ ჩვენ შეგვიძლია, გაიაფებული იმპორტის შემოდინება საქართველოში იწყება მარტის ბოლოდან, არა ევროპული ქვეყნებიდან და აპრილის დასაწყისთან ევროპული ქვეყნებიდან. ამის პარალელურად პრაქტიკულად აპრილში საქართველოში ტაბლოებზე ფასი არ შეცვლილა და იმის ნაცვლად რომ გაიაფებული იმპორტის შესაძლებლობა იყო რომ ასახულიყო ტაბლოებზე და ეს მოქალაქეებისთვის ყოფილიყო მისაღები ფასი, რეალურად ეს აისახა იმ გაზრდილ ფასნამატებში, რომელიც ჩვენ რეალურად მივიღეთ. შეიძლება მაგალითად რეგულარის მარკის საწოვი. შესაძლებელია თუ არა ესეთი დაშვება გავაკეთოთ, რომ მაგალითად კომპანიებმა ამით დააკომპენსირეს, რომ არ მომხდარიყო სხვა ტიპის საწოვზე უფრო მაღალი ფასების ზრდა. ხომ არ არის აქ, ჩვენ საუბრობთ, განსხვავებული არის საწოვის მარკა, განსხვავებულია ფასები. რეგულარის ტიპის საწოვი არის ყველაზე მოთხოვნადი საწოვი საქართველოში, საკმაოდ დიდი 50%-ზე მეტი უჭირავს მოხმარებაში, თუმცა სურათი მეტნაკლებად იდენტური იყო სხვა შემთხვევებში. როდ საწვავები რეგულარის ნაწილი აღებული გვაქვს, იმიტომ რომ ყველაზე მოთხოვნადი საწვავია და ყველაზე ისეთი მოხმარებადი. გარდა ამისა, ჩვენი ნაწილი რა იყო კიდე ამ მიმართულებით, ჩვენ დავაკვირდით ანალოგიურ სიტუაციას, მაგალითად ერთ-ერთ ევროპულ ქვეყანაში, რუმინეთის ბაზარზე, რომელიც აბსოლუტურად ტრენდში იგივეა, რუმინეთს და ბულგარეთს ვაკვირდებით ხოლმე, და აპრილის თვე ბულგარეთში დაახლოებით გამოირჩეოდა რუმინეთში, მოდი შევხედე, 6-8 ცენტიანი შემცირებით, მაშინ როდესაც საქართველოს მაის დასაწყისში მოხდა მხოლოდ 6-10 თეთრიანი შემცირება. გარდა ამისა, სირექსელებმა, რომელიც წილიც არის 40% საცალო გაყიდვებში, ბევრად უფრო მოქნილად იმოქმედეს ბენზინ რეგულარის
ნაწილშიც და დაახლოებით ფასების კორექტირება მათ მოახდინეს ბევრად უფრო დროულად და მოკლედ მაშინ როდესაც იგივე საწვავი და იგივე ქვეყნიდან იმპორტირებული საწვავი რიგმ სხვილ ქსელებში წიყდებოდა. ირაკლი, თქვენ ალბათ უფრო მეტი მონაცემები გაქვთ, მაგრამ ჩვენთან საუბარში კომპანიების სხვილი კომპანიები ამბობენ, რომ ისინი ფაქტობრივად არ ახორცელებენ იმპორტს რუსეთიდან, საიდანაც შესაძლებელი იყო, რომ იაფი ბენზინი შემოიტანათ. ამიტომ მოხდა სწორედ ის, რომ შესაძლებელია არა ბრენდულმა გაზგასა სადგურებში, ბენზინ გასამართ სადგურებში მოხდა ფასების დაწევა და არ მოხდა მსხვილ ავტოგასამართ სადგურებში. იზიარებთ თუ არა მათ ამ არგუმენტს? საქართველოში შეცვლილია იმპორტიორი ქვეყნების სტრუქტურა. თუ 2021 წლის ბოლოს პირველი იმპორტიორი ქვეყანა იყო რუსეთი და შემდგომ მოდიოდა ორი ევროპული ქვეყანა, რუმინეთი, ბულგარეთი, პირველ 4 თვეში პირველ ადგილზეა რუმინეთი, მეორეზე არის ბულგარეთი და რუსული საწვავის იმპორტი, გაიაფებული საწვავის იმპორტი საქართველოში შემოდინება იწყება მარტის თვიდან, საკმაოდ მოცულობითი რაოდენობით და მათ შორის რიგ მსხვილ ქსელებშიც. Და როდესაც საუბარია მაღალ ფასნამატებზე, სწორედ ამ კომპანიების მაღალ ფასნამატებზეა საუბარი და თემა არის ეს. Და ჩვენთვის საინტერესო რა არის კონკურენციის კანონმდებლობის გადასახედიდან, როდესაც რიგ კომპანიებს მაღალი ფასნამატების პირობებში შეეძლოთ უფრო მეტი ფასდაკლება, თან მაშინ როდესაც გარკვეული ფასდაკლების აქციებით თუ ბარათებით საკმაოდ სოლიდური შეთავაზებები იყო მომხმარებლებთან, რატომ არ მოხდა ეს, როდესაც შეეძლოთ საბაზრო წილის გაზდა და უფრო მეტი კონკურენციაში შესვლა სხვა კონკურენტებთან? გარდა ამისა, გეტყვით მაგასაც, დღემდე და რუმინეთიდან იმპორტირებულ საწვავზე გვაქვს საკმაოდ საინტერესო ნიუანსი, როდესაც საბაჟო საწყობიდან სხვა მოვაჭრეებზე გაყიდვა ხდება ბევრად უფრო დაბალი ფასით, მაშინ როდესაც ამ საწვავის საკუთარ ქსელში შეტანა ხდება გაცილებით უფრო ძვირ ფასად. აი ესეც გარკვეულ კითხვას ბადებს, თუმცა ამასაც ვიტყვით. Я просто даже устал ძალიან ხთოთ. Сабитмо базарზე ფასები ყოველთვის განსხვავებულია და ყოველთვის დაბალია საცალო ქსელს. ეს არის საბაჟო საწყობი, რომელიც ჯერ კიდევ არ ითვლება საქართველოს ტერიტორიაზე შემოსულ საწვავად. Მე ვგულისხმობ, რომ აი აქედან შემოდინებულ საწვავზეა ლაპარაკი, სხვა რომელსაც აი და საკუთარ ქსელში საბიტუმო ფასი უფრო მაღალი იყო, ვიდრე იყო სხვა კომპანიებისთვის. ფასი სხვა მოვაჭრისთვის იყო აბსოლუტურად სხვა, საკუთარი ქსელისთვის იყო ბევრად უფრო მაღალი, როცა შეიძლება ყოფილიყო იდენტური და ასევე კონკურენტული თვალსაზრისით ესეც მისცემდა ამ კონკრეტულ კომპანიას საბაზრო წილის ზის გაზრდის საშუალებას. თუმცა აქვე ვიტყვი იმასაც, რომ ჩვენ რა თქმა უნდა ჰქონდა კომუნიკაცია, იგივე ეკონომიკურ საბჭოსთან შეთანხმებით და საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციირებით მსხვილ ქსელებთან, მცირე ქსელებთან, რა თქმა უნდა ანგარიში გავაცანით და ძალიან ბევრ საკითხზე ვისაუბრებთ, არგუმენტები გავცვალეთ და ეს მოკლე პერიოდში ესეთი ცვლილება, რა თქმა უნდა, კომპანიების მხრიდანაც გარკვეულწილად საკუთარი მოსაზრებებით იქნა გამყარებული და ჩვენ გვესმის აბსოლუტურად. მოდი აუცილებლად ვნახოთ, რომ ეს არის ძალიან მაღალი რყევით გამორჩეული ბაზარი. ფასები ცვლება შეიძლება ითქვას ყოველდღიურად. ამიტომ კომპანიამ შესაძლებელია დაიჭიროს თადარიგი, არ შეამცირებს მკვეთრად ფასი, იმიტომ რომ მას შემდეგ შესაძლებელია გაზრდილი ფასით მოუწიოს ამ საწავის შეძლება. მე მინდა ახლა ყველა ის არგუმენტი გითხრათ, რაც ბაზრის მოთამაშეებს ექნებათ. ანუ მაშინ რატომ ეჭობთ თქვენ მთავრობა, რომ აქ რაღაცა შესაძლებელია რაღაცა გარიგებას ქონდა ადგილი? Არა, ამას რო ვეჭობდეთ, ბუნებრივია ამას მოყვებოდა შესაბამისი შემდეგი ნაბიჯი. Убралось дроис период именно мокле. Потому что ჩვენ გვჭირდება ალბათ უფრო გრძელი პერიოდი დაკვირვების, თუ როგორ შეიძლება გაგრძელდეს ეს პროცესი, უფრო მეტი შეხვედრები მცირე სხვილ ქსელებთან და უფრო მეტი ინფორმაციის გაცვლა. ამას ხოლმე ვაკეთებთ, მაგრამ ამ კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით. Убралось ჩვენ დავინახეთ ეს განსხვავებული მიდგომა, დავსვით შესაბამისი საკითხები და ამ ჩვენს ანგარიში პრაქტიკულად არის ფაქტობრივი გარემოებების აღწერა. Თუ თქვენ ნახავთ, აქ შეფასებითი ნაწილი ნაკლებია, ეს არის კვალიფიცირდება ამ მიმართულებით თუ კვალიფიცირდება ამ მიმართულებით, უბრალოდ რესურსი დავინახეთ. ამიტომ ჩვენი მესიჯი იყო ძალიან ცხადი, რომ რესურსი იყო შემცირების, თუმცა გეთახმებით იმაში აბსოლუტურად, რომ მაგალითად მარტის პიკის მერე ფასების შემცირების პროცესი გაგრძელდა აპრილამდე, თუმცა მაისი გამორჩევა საკმაოდ მაღალი ფასებით ნავთობზე, გუშინ იყო 114, დღეს 100 დოლარია ბრენტის ტიპის ფასე, თუმცა გავითვალისწინოთ ისიც, რომ კურსი არის მნიშვნელოვნად გამყარებული და მნიშვნელოვანი დამბალანსებელი ფაქტორია. აი ეს არის მნიშვნელოვანი ამ ჩვენს ანგარიში. Არავის არაფერში არ ვადანაშაულებთ, ინფორმაციას ვცვლით.
და არგუმენტების გაცვლას ვახორციელ. აი ეს არის მაინც უნდა ვთქვა ეს. არ რეგულირდება საქართველოში მარჟები და ფასნამატები. როდესაც თქვენ ხვდებით ბიზნესს და ეუბნებით რომ ეს ფასნამატი არის მაღალი, ეს ხომ არ არის ამას ხომ არ აღიქვამს ბიზნესის ეწოლად? ჩვენ არ ვეუბნებით ფასნამატი მაღალია თუ ფასნამატი დაბალია. Când ești călul meu, nebismer compania, șeuzlia, tundat, asprocentie, pastamate, ca și dosacutare producte. Ce anchi tu ari schwagan? Rodesa se se tkan schwaguli. Situația pixir de pe bazar de pact obrivat. Ta compania romelsa șeuzlia, cili gazartos, actor concurenția și ihos, ratom arhteba es. Ori, mișnulovani, gare mui, dăm gamon dinare. Tunca, când ești călul, oambu prom. Trois perioade ari din at, mokle, dacă ves, misis tu volenturi gare murat. Soplu bazarze, plianul bașii, hteba, amitom, vambobtrom, aes pactobrivi națiuni. Mart, aprilie, iho, vnahet, ra, mimartule, bit hteba, da, svlile, bagan, kloibit, cina perioada, bizgan, kavak zilut procese, tako reba, vihot, activul comunicație, șiro, informații, zgacula, da, čvens, sakit, hebzo, romeze, ceile, ba, čvens, kondes, ragac, garkueuli, čveni, kanon de blobista, čveni, competenție, bizgada, sahedi, da, garkueuli. Șepasebebi, mobi, hot argumente, bizgada, sahedi, da, garkueuli. Șepasebebi, mobi, hot argumente, bizgada, sahedi, da, șepasebebi, uko. A ce ne-a vagzelept, ratkma, da, mas da, guru e bas, mușa opt recomandacije, bis nacil, ze, mačor sector ta nertac, ta recomandacije, bis tavar mizan i kneba, rom, bazaris konkurent, unareno, bis gazdi, stvar se zrisit, mišnelovani, nabidžebi gada idgas. Am kontekst, či ertert mišnelovan nacil, at hedaut, sire, ksele, bis mhridan, upromet aktivobas, romat momhore, bita nimușa opt uprometi, imitor, dobis iz dabali haris, romel, dres mat, act ta aridzileva, cilis gazdi, sašolibas, rode sa act. Identuri, sacuavi identuri, cu atât mi-am importat rebuli sacuavi, rode sacuavi, tahle, dos dat, ne samut te trianiș, hoaba, igive tipi sacuavi, meu picro pu prometi un director, un concurentul presei, un bazar za iho su prometi, ta es nișnaus, rom, titeul, mom hmare velistui svinț, boi hmar samatul, sacuavi, concurentul presei, șem tohoși, pasic, nebo, beurat promet, da gamorit, schausa, eset, tundat, boklevadian, zrdas, pasnamatebis. Identuri, pasnamatebis, sidi destan, simțires, da, anari. Problema arceilor, contează, pentru că ești arari, ce ne regulire, bis sagani. Erte, recomandă-ți să-și rugurți, mi-e movis, mi-e schade, schade, teribis. Ei, o să ubari rom, ratom ar aketeps accent business-i, upro ia pisa, ca vișe, mă tănăze. Mă ceri să rusă tidan. Ramde, e gamar tlebulat migacnia, tres, am mesigis mițo de pe business-i stuis. Tundați haris, că scotritați rusul sa tozi arerti, e tres nișani gamigonia. Ar mai fi dat pe rom. Საქართველოში არის შესაბამისი სტანდარტები, ბენზინის შემთხვევაში, დიზელის შემთხვევაში, საქართველოს ტერიტორიაზე თუ შემოდის საწოვე, ესე იგი აკმაყოფილებს იმ სტანდარტს, რომელიც ჩვენ გვაქვს. Უბრალოდ ამ მოკლევადიან პერიოდში და გამომდინარე განსაკუთრებული სიტუაციიდან არის იაპი რესურსის წყარო რუსული საწოვე. Თუმცა ხა პოლიტიკურად აქ ხო ჩვენ ავსაუბრობთ რაღაც პოლიტიკაზე ხა Ari rigi produs, ar mesmis magra, ori rusul companie mukmandeps, ar sakartvelos, tundat ambazarze, shemo kondat, rusuli satsvavi, mushaobs, ushualo rusuli companie, ar arian sankcirebulebi, ar aris sva gadatsqvetileba amastan mimartebashi. Amitom am etapze, gaumdinare ikidan rom, shesadzlebelia IAP-i, tsqarobs da ara marto rusetshi, sva ar evropul kveqnebshi tsari mskavsi, shesadzlebloba. Mesmis roes iule arari da drois mokle periodi ce set gadatskhobno ekha nebismer didi kompaniistvis problema ara ratkmaunda gvesmis qualaperi amtomats arusaubrobt shemdgomi nabidjebis gadadgmaze romesa cheileba boqolov da ragatsa iseti khisti gadatskhvetlebebs saubrobt konstruktsiul rezhimshi veubnebit im daskvnebs da shepasebebs romelis am etapze faktobrivi gamreumebebdan gamomdinare chven gvaqs da ertobliwat saubrobt rom meti konkurentuni arianobis გაზრდისთვის რა გჭირდება? შესაბამისად ჩვენ რეკომენდაციებს უპასუხებს ამას. Ძალიან კარგი, დაველოდები აუცილებლად თქვენს რეკომენდაციებს, მაგრამ კიდევ ერთი თემა, რაც თვალში მომხვდა თქვენს ანგარიში, ეს იყო 79%-იანი წილის სამი ეკონომიკური აგენტი. ეს იმპორტის დონეზე. იმპორტის დონეზე, დიახ. რამდენად იწვევს ეს ეჭვებს, თქვენ ეჭვებს და რამდენად თქვენს ყურადღებას მიიპყრობს ეს ნაწილი? ახლა ჩვენ ორ მიმართულებას უყურებთ, ერთი არის იმპორტის დონე, ანუ იმპორტში ვის რა როგორია წარმომადგენლობა კომპანიების და მეორე საცალო ქსელი. Საცალო ქსელში პროპორცია არის 60% ხუთი მსხვილი კომპანიის სასარგებლოდ და დანარჩენი 40 სხვებზე და ბოლოს ამ წელიწადში დაახლოებით 2-3%-იანი ცვლილებაა მიმართულებით. Რაც შეეხება იმპორტის დონეს, იმპორტის დონეზე ჩვენ ხავს დაახლოებით 45-მდე
importiori companii, tu sami mșuili importiori cei, da, hlobit, samus dați hraprocente spargliepșie, rad, șvenica nu debulobit, ați zileva, garcoluțuliat, zomirat concentrele bulli, bazris, poțemulobas. Am etap zero githrateha, ak, raime, problema s concurenții sa agento, headouts, n-am dulat, ar headout, pirikit tu șeva darept, șven, magaltatore, tas. Sametit celis periodis analiz, romelit ჩვენ იუწყების მერე არის ასევე გაკეთებული და ჩვენ adrec cu გარკვეული გადაწყვეტილებები ამ კუთხით, 2013 წელთან შედარებით, როგორც იმპორტის დონეზე, ასევე საცალო დონეზე, 2001 წელს კონკურენცია მნიშვნელოვნად გაზრდილია. Ეხლა ჩვენი ყურადღება ფოკუსირებული იყო კონკრეტულად 2002 წლის პირველ 4 თვეზე და განსაკუთრებით მარტ-აპრილის პერიოდზე, როდესაც დავინახეთ განსხვავებული სიტუაცია ბაზარზე. Ორი მნიშვნელოვანი კომპონენტით. Gaiepebuli, satsuavis, tvidghirebuleba, romelis dafiksirda sakartveloshi, sakt ara isakha, telitvis manzilze, adgilobriv, bazarze da shesabamis tabloebze, da meores mkhriv is nuansi, rodesats ganskhovebuli sapaso midgomebit khteba sva movajrovebs da sakutar kselze midgomada. Ubrolot am sakitkhebtan dagavshirebit gavtsvalet argumentebi. Rodesats shekhodrebe kondat gavtsvalet argumentebi. Ras amboben kompaniebi tkventan sakhs. Tkven akhsenet ukve da es mosazreba, ratkva unda misagebia ro garemo aris tsrapatsvalebadi gaundinare zalen bevri. Regionalul problemei din Dakar, mă vedem, ma ciorici, vomi, ce înseamnă gobar Ucraina, sada ruse ciorici, da, ASV, zogadat, care bazrebze ar se pune, vitare bar, omelic, ajde, ale strapaticule, ma hoi, se pizre de bau, se picle, sta, ari zlebar, tu la prognozire badia, cțelul a dași, casa GB este, mi s-a GB argumentia, gușina țitcoa, companie bis Hridan Rom, nu, are companie, vreau să-ți martel minimalul resursi, act, trei spasi corectire bis, tu nu ce bea, digim, scoli companie, vreau să-ți au cu resursi, ro, trei sa-ți. Să operezi, ro, pro Didi act, câteva din contracte, bi pro Medi act. Martiot Getrut, magis chatulit, sire segment și. Atcămând o beurătă pro naclepsa operație o harjia, suil companie și beurătă pro meti, absolut urat maxa kitris gatoale scenepit. Rik suil companie, tresa caut, uprometi contat april și da tresa cari garcoeuli resurse. Tumca are companie bie să avem suile și romitat martlat minimaluri resurse ca și el vedeți că are acut resurse. Este ar ciorat concurenția, ro, ai am națil și da bohtes. Упромети ще джибреба тоба момхвареблис газрдес ам этапзец ки ра тквонда тквен шехет холод марти апрели темазе иqavt концентрирებული ам твеებზე тумца ам этапзе цхედავთ კიდევ რესურს რომ მაისის გათვალისწინებთ როდესაც საკმაოდ მაღალი არის ფასები მსოფლიო ბაზარზე მოხდეს საწავის გაიაფება კიდევ გაქვთ რამე ტიპის ეჭვები აი ჩვენ დამოკიდებულია აპრილი გაშვებულია ამ ნაწილში მაისი არის საკმაოდ რთული იმიტომ რომ საკმაოდ მაღალი ფასებია მსოფლიო ბაზარზე თუმცა ამის ალბათ გარკვეულწილად დამაკომპენსირებელი არის ადგილობრივი ჩვენი ეროვნული ვალუტის კურსის გამყარების მაჩვენებელი რამდენად იქნება საკმარისი ან არ იქნება საკმარისი ბუნებრივია რთული ამის თქმა იმიტომ რომ მთავარი ფაქტორი მაინც არის საერთაშორისო ბირჟებზე ნავთობის ფასი და იმედი მაქვს რომ ძალიან ბევრი ფაქტორის დასტაბილურებით შემცირების ტრენდი იქნება ხელშესახები რომ ეს აისახოს საცალო ბაზარსაც. როგორც ვიხსენეთ თქვენ ისევ აგრძელებთ ამ ბაზრის მონიტორინგს, რეკომენდაციებს შორის თქვით რომ მცირე ქსელები უნდა გააქტიურდნენ, რა უშლის ხელს დღეს მცირე ქსელების გააქტიურებას, რა არის კი მონიტორინგი გაგრძელდება რა თქმა უნდა. Mțire excelent, eu am axene, romele sunt în foarte multe în doba zi, eu am șau absolut, în doba are axmebi, romele sunt în șunulat hel sușli, smat ki ideu prometat ca nu itare. Am tot nici nu l-am iar, am cut hit iactiuron, da, meti concurentul e presi jos. Brimsquil, companie, să dăm țire, companie, și ori se absolut, dar când am o cală, chestia se cneva sasargeblu. Meti concurență, nici nu am supromis, dar pasebs. Da, are set. Ragaz, bodra obeps, garcovule, mi-am arătat. Da, tira, că limita e tema sa ce, hot sa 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 tema sa radkova, da, da, obrunde, bitki, da, vara, ertel, da, are ertel și, mi da, ce, hot se ve farmaceutul bazar, sa dați, sunt cu unii recomandații, bi șeze, ba, it costrum gahda, im, da, li-am argit rendis, da, sa ce si, turketis bazaris gahsna, zgulismo, promisat, ertchmat, o la, iar trum are, da, li-am argi, na, bici, gadet, gmuli. Tumca, am imartul, bitki, da, vara, ertel, recomandația că condat, mai ce ori să aici o ragaz, și tahme buli mocme de bebi importuri, să da echimip și ori să rogor grzel de ba, să mi martule ba, anul ram din et hart, chide ce artule, an rag zgigme biga cu tam cu trit. Chipatom, get uit, uraltet,
დაზუსტება შევიტან, რომ ეს თურქეთის ბაზრის აღიარებით რეჟიმის გახსნა, ეს არ იყო ჩვენი რეკომენდაციების ნაწილი და უშუალოდ პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით იქნა ეს მიღებული და პირველი შედეგები უკვე სახეზეა და წლის მანძილზე ალბათ სადღაც 150 მილიონის ფარგლებში იქნება ის დანაზოგი, რაც მოქალაქეებმა შეიძლება მიიღონ, რაც შეიძლება მეორე ჩვენი რეკომენდაციების მიმართულება, სადაც იყო 11 პირველი რიგის და 2 შემდგომი ეტაპის რეკომენდაციები, აქაც ჯანდაცვის სამინისტრო აქტიურად მუშაობს, ჩვენ ჩართული ვართ ამ პროცესში, რა თქმა უნდა, უკვე არის ელექტრონული რეცეპტი სავალდებულო, უკვე არის ჯენერიკული რეცეპტი სავალდებულო, არის უკვე GMP და GDP სისტემები, რომლებიც უკვე დანერგილია და აქტიურად მიდის ეს პროცესი, და არის კიდე რიგი საკითხები, რომელიც გაწერილია წლის ბოლომდე და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ჯამში ამ სისტემური რეფორმებით უპასუხებთ მთავარ პრობლემას ფარმაციის ბაზარზე. Ეს არის არაკეთილსინდისიერი მარკეტინგი. გარიგებები რიგ. Ზოგჯერ ძალიან მცირე. თქვენ ამისთვის რო თქვათ ამ არაწესიერ მარკეტინგში ჩაერთოთ. ხო, აქ ჩვენი ბერკეტი მხოლოდ საკმარისი არ არის. საჭიროა აი ეს რეფორმების პაკეტი, რაც ჩვენი პირველი რიგის 11 რეკომენდაციაში ამოცემული და კიდევ ერთხელ ვამბობ, აღნიშნული რეკომენდაციების საფუძველზე პრემიერ-მინისტრის დავალებით ჯანდაცვის სამინისტრო ამ კუთხით აქტიურად მუშაობს და იმ დღის წესრიგით მიმდინარეობს მუშაობა, რაც განსაზღვრულია და გაწერილია. რიგი რეფორმები დანერგილია, რიგი უნდა დაინერგოს, ანუ არ იქ საუბარი ეს სანქციების განკაცრებაზე საუბარია, რაღაც მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებზე, რომელსაც ფარმაცევტის და მომხმარებლის უფლებები უნდა დაარეგულო. აი ძალიან ბევრი საკითხია საბოლოო ჯამში. და ვფიქრობთ, რომ ეს იქნება მნიშვნელოვანი რეფორმა, რომელიც პირდაპირ უპასუხებს დღეს იმ პრობლემას, რაც ქმნის ძალაუფლების ცენტრს და ხელოვნურ მოთხოვნას რიგ იმპორტიორ კომპანიებსა და ნუ მცირე ჯგუფს, მაგრამ რეცეპტის და დანიშნულების გამომწერ პირებს შორის. კიდევ ერთხელ მინდა თქვა, საქართველოს ძალიან ბევრი ღირსეული ადამიანია რეცეპტის და დანიშნულების გამომწერი, ექიმები, რომლებიც აბსოლუტურად რეპუტაციულად მუშაობენ ბწკინვალედ, მაგრამ არის ძალიან მცირე ჯგუფი, რომელიც არის სამწუხაროდ ამ არაკეთილსინდისიერი მარკეტინგის მონაწილე და როცა ხშირად იყო საუბარი, ხო, 1000%, 200%, 4%, ხშირად ამით არის გამოწვეული აი ხელა ფასნამატები და ამით არის გამოწვეული ჭარბი მედიკამენტების მოხმარება საქართველოში. ამიტომ აი ეს სისტემური რეფორმები ფიქრობ ამას უპასუხებს. იმედია, რომ გატარდება ეს სისტემური რეფორმები და არ შეფერხდება. ბოლოს მინდა მოკლედ მითხრათ, წელს რაზე აკეთებთ აქცენტს, რაზე აკეთებთ ფოკუსს, რას რომელ ბაზრებს შეისწავლეთ? ეს ხა ეს გვაქვს და მეთოდური დოკუმენტი, რომელიც ერთგვარი რისკების სისტემას ასახავს, მაგალითად რა ბაზარზე შეიძლება კონდეს უფრო მეტი ფოკუსი. ჯერჯერობით ესეთ გამოკვეთილი ამ მომენტში არა გვაქვს. ერთი ვიცით, რომ დავასრულებთ საავტომობილო საწვავის კონტექსტში ბუნებრივი აირის და თხევადი გაზის მონიტორინგის ნაწილს, იმიტომ რომ აქ რაიმე განსაკუთრებული პროცესი არ ხდება, ეს არის ერთ-ერთი მონიტორინგი, საწვავი ბუნებრივია გაგრძელდება და შესაძლოა ნუ მიმდინარე პროცესში გამოიკვეთოს რამდენიმე მიმართულება. ჩვენ მთავარი ალბათ დღის წესრიგი მიმდინარე წელს იქნება მომხმარებელთა უფლებების დაცვის შესახებ კანონპროექტის აღსრულების დაწყება, ძალაში უკვე შედის 1 ივნისიდან და აღსრულებას, ანუ მომხმარებელთაგან განცხადებების მიღებას დავიწყებთ 1 ნოემბრიდან და აქ გვაქვს მთავარი სამუშაო და ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა წელს ეს გვექნება სხვა მიმდინარე საკითხებთან ერთად. მიმდინარე საკითხებში ალბათ დარჩება საწავის ბაზარიც. ფოკუსში ძალიან დიდი მადლობა ირაკლის სტუმრობისთვის. შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი იყო კონკურენციის სააგენტოს თავმჯდომარე ირაკლი ლექვინაძე.